Chadnili Danashaulis Patiaba Pulis Sanaslot, Bolnisis Mosakhleoba, Madneulis Kombinatidan Gamoqopili Toksikuri Nivtierebebit Itzamleba. Rayonshi Daodebul Akhalshobilta Raodenoba Matulobs Onkologiuri Daodebebi Ki 4 Jer Gaizarda. Am Fonze Khelisupleba Khelsatsers Khelshokulebas, Romtsats Gadakhtili 13 Millioni Sanaslot Madneulis Mflobil Rusul Kompaniyas Garemoze Mavne Zemokmedeba Kanonierad Etvleba. Khelshokulebas Kheli Soret Mashin Moetsora Rotsats Rusulma Kapitals Grupma Kartuli Okros Satsarmo Iqida Tumtsa Informatsia Sajero Mkhold Dges Gakhta. Imitana Pamidorim Kunda Dargulit Fasuharo Damara, Ali Roshemo Varda, Dait Bora, Imitana Naliki Dadova, Zogi Tetri, Koda Zogi, Okuitel, Imismere Dava, the Verda Vermo Panichuas. Bonisis Mosakloba, Mosalis Kanet Gurebas, Combinat Madneulchi, Okros Kada Mushao, Bitros Kamokopil, Momsamle, New Tierebs Abraleps, Mosaklobis Kan Martabit, Bonisis Trutmati Soplis, Mitzak Azratis Sarskawi Architirskoba, Amarchiki Toxicuri Narchene Bichteba, Tabin Zurebuliam Dinare Mashaverats. Dinare Mashavera, Tabin Zurebuli, Asruliam Sitwis Kristolubit, Am Dinare Mashavera, Sitsos Kleagarari, Ganat Gurebulia, Pella is outsilebeli, Binadari Romilits, Dinare Shunda Iros, Es outsilebla Poradreba Misaktevia. Okros გადამუშავების დროს გამოყოფილი ნარჩენები ადამიანების ჯანმრთელობას აცვნებს. ბოლნისელები სხვადასხვა პათოლოგიით ექიმებს სულ უფრო ხშირად აკითხავენ. ექიმი გინეკოლოგი დარეჯან ჩხეტიანი ბოლო პერიოდში ახალშობილებში დაავადებების მატებას სწორედ მადნეულის საწარმოს მიერ გარემოს დაბინძურებას უკავშირებს. სამწუხაროდ ხშირი არის ნადრე მშობიარობები და ნადრე მშობიარობა ყოველთვის იწვევს ახალშობილის დაავადებებსაც და ფიქრობ რომ გარკვეული ზეგავლენა აქვს ამ მავნე პროდუქტები რომელიც გამოიყოფა განსაკუთრებით ციანიდი რა თქმა უნდა სასუნთქებში ხდება და ეს გარკვეულ ზეგავლენას ახდენს Anita Partis leader Im Khelshekrulebas aprotestebs, romelits maishi energetikis saministrosa da kompania Madneulis Rusme patronebs shoris gaphormda. Madneulis mflobel kompanias 13 millioni laris gadaghtis sanatslot garemos datsvis peroshi chadenili qvela ukanono kmedeba epatia. Khelshekrulebas saputslot garemos datsvis shesakheb kanonshi shetanili tsvlilebebi daedo. Am shetakhvebis mikhedvits მოეხსნა ყველა პასუხისგებლობა რუსულ კომპანიას, რაც აქამდე ქონდა ჩადენილი მის რუს პარტნიორებს და სხვებსაც იმ გარემოს განადგურებისა და ადამიანების განადგურებასთან დაკავშირებით, რომელიც აქამდე ესე იგი ხდებოდა ბოლნისის რაიონში. Planeta Partia Madneulis Mflobel Kompaniasa da Khelisuplebas Shoris, Gaphormebuli Khelshekurlebis Gaukmebas Itkhos, Am Motkhovnit Gachechiladze Sarchels, Sakonstitutsio Sasamartloshit Sheitas.